არამედ ღმერთი შეეხო მის გულს. და ამიტომ მოვიდა ეკლესიაში. მან იცის ეს რას ნიშნავს. და აი ამის შემდგომ უკვე იწყება ქრისტიანის ტკივილიანი, ქრისტიანის მგლოვარებითი ცხოვრება. იმიტომ რომ მუდამ ეძებს იმას, ვინც იცის გამოცდილებით რომ არის, ვისთან ერთობის გემოც გამოუცდია და ქრისტეს ტკბილი დაარქვა, ტკბილი იესო, ანუ ეს გულისმიერი გამოცდილება და უამრავი სხვა სიტყვა, მაგალითად აი რაღაცა შინაგანი სისავსე და უჩვეულოდ ბედნიერების განცდა და საოცარი სიყვარულის და სიმშვიდის და ასე შემდეგ. უამრავი რამეა, როცა ღმერთი ეხება შენს გულს, უამრავი სხვადასხვა განცდა მოდის, სხვა სიცოცხლის განცდა, რომელიც არ არის ეს მიწიერი სიცოცხლე, სხვა რეალობის, სხვა მყოფობის, სხვა ყოფიერების და შენგან დამოუკიდებლად. შენ ცდილობ, მაგრამ ის არ მოვა, ის შენგან დამოუკიდებლად მოდის. ყოველთვის გრძნობ, რომ როცა ის მოდის, შენი ფსიქოსომატური მცდელობის შედეგი არ არის, არა.